ასე გამომივიდა საბოლოო ჯამში მივედი სალვადორ დალიმდე. ფიქრობდი ხა რომ ესეც რამეს ისა კონფერენცია მჭირდებოდა რა. და ფიქრობდი ტიპაჟზე როგორ შეიძლება იყოს ჩემი კონფერენცია, რომელიც გაერთიანებს დაუშვათ ჯექსონსაც, სტივანდერსაც, ნიკოლოსაც და ასე შემდეგ. სალვადორ დალი ბოლოს მივედი აქამდე. ისევ იქიდან გამომდინარე მისი ცხოვრებით, როგორც საინტერესო ადამიანი, მისი ტიპაჟით, ესე ვთქვათ და შემდეგ მისი შინაარსით და მისი შესაძლებლობებით, არ ვიცი, ესე ვთქვათ, იფილოსოფოსოს, იმაიმუნოს, დასცინოს, იტიროს, იცინოს, ასე შემდეგ და საბოლოო კონფერენციას თვისებებია მთლიანობაში, რომ ეს ყველაფერი შევივსოს. დამთავრების სტადიაშია უკვე ჩელისტი, იო-იო-მა, ესეთი ჩინელი გენიალური. ამ ყველაფერი მზათაა თითქმის უბრალოდ აწყობა უნდა. და რატო ეს ჩინელი, აი ხო გემნით ისე ქაოსურად. არის ერთი ტანგო გენიური საპიაცულას, სადაც რომელიც უაზროდ მიყვარს და მინდა ეს ტანგო შევავსო რა. ყავს პიანისტი, ყავს ვიოლინო, მინდა ჩელისტი. მერე ჩელის მოყვება აკორდეონი ალბათ გალიანო და ეს რაღაც უნდა იყოს სასტავი, რომელიც აი ამ დაუყრავს. ხშირად ვფიქრობ ხოლმე ესეთ რამეზე ადამიანებს რატო ჩვენი დავიწყებ აქედან ჩვენი ინტერნეტ რესურსები ცოტა შეზღუდულია რატომ ვთქვა შეზღუდულს რას გულისხმობთ ცოტა ინფორმაცია იდება ქართულად რატომ ვთქვა რა კონკრეტულად შევეხოთ მარიონეტს ხა თავისთავად როცა ისა რაღაცა მოვძებნე YouTube-ზე მარიონეტი ან დავუშვათ Google-ში ჩავწერე მარიონეტი რა აუცილებლად უნდა ამოაგდოს ან მიშა ბუშის მარიონეტი ან პუტინი ვიღაცის მარიონეტი ხვდებით ან მედვედევი პუტინს ან კერძოდ მარიონეტზე არაფერი არ დევს რა ეს ძალიან ცუდია და საერთოდ ალბათ იმ თეატრის რომელიც არის დღეს საქართველოში რაღაცა იცით კონდეს ესეთი გენიალური თეატრი და ხალხი თითქმის არ იცნობს არის კატეგორია რაღაცა რომელიც დაუშვათ მიდის და ახლობს და წაუკითხავს და იცის მაგრამ ზოგადად ხალხი ამ თეატრს არ იცნობს და ეს ძალიან ცუდი არ იცნობს მარიონეტს ხო რატო მარიონეტი ზოგადად ფიქრობ ხოლმე რატო შეუყვარდა ადამიანს ეს მარიონეტი რა აი მარიონეტთან დამოკიდებულება აქვს ცოტა სხვანაირი ალბათ სიმბოლურია იმიტომ რომ ძაფებზე კიდია მარიონეტი ალბათ აიგივებს თავის თავს რო თვითონაც არ ვიცი სერიოზულად შეიძლება რაღაცას ვაზრობთ მაგრამ მე ამაზე მიფიქრია ალბათ ესეა რა ალბათ ადამიანიც საკუთარ დამოკიდებულებას ბედისადმი ღმერთისადმი ალბათ რაღაცა აიგივებს მარიონეტთან ხო ამიტომაც არის დაუშვათ ვიღაცა ვიღაცის მარიონეტი ხო ხმართ ანუ ვიღაცა ყოველთვის გმართავს ვიღაცა ვიღაცას მართავს ხო ალბათ ეს ალბათ ცოტა არ ვიცი ცნობიერი ესე დამოკიდებულება არის მარიონეტთან ზოგადად მეორე მარიონეტი ცოტა სხვა რამეა წეგან ვახსენეთ მე არ ვაკნინებ არანაირად ეხლა დაუშვათ თოჯინებს რომლებიც ქვევიდან იმართებიან და ცოტა მარტივად მაგრამ აი იმ სირთულიდან გამომდინარე რომელზეც საუბრობდი მარიონეტის კეთებისა და მართვის და ზოგადად აი მარიონეტი ბევრად ჩემი აზრით შეიძლება ცოტა მიგეზრებული ვარ ჩემი აზრით მარიონეტი ბევრად მაღალ საფეხურზე დგას თუ არ ჩავხდით ხა აი არიან იაპონური ბუმრაგოები ძალიან ძლიერები თუმცა ალბათ მე ვფიქრობ რომ ძალიან ისეთი ხელოვნებაა სერიოზული ძალიან და ესეთ მაღალ რანგში აყვანილი ჩემი აზრით მარიონეტი რატომ მარიონეტი აი არ ვიცი რატომ მარიონეტი მიყვარს მარიონეტი აი თუ თქვა ტექნიკურად იცით მიყვარს ის პროცესი როცა თოჯინას ვაცოცხლებ და ვაცოცხლებ როგორ იცით აი თოჯინას რომელსაც რაღაცა აი ჩემთვის არ არის საკმარისი რომ დავუშვათ იცე რაღაცა წამოვიცო და თავი ვაქანაო ამის თოჯინის ეს ჩემთვის საკმარისი არ არის ალბათ შეიძლება ვიღაცისთვის შეიძლება ამაში პოულობს რაღაცას მე არ ვიცი მაგრამ ჩემთვის აი მარიონეტი თავისი სირთულით არის ძალიან ახლოს ანუ თვითონ ეს პროცესი რთული აი ეს სუძიების პროცესი მასში თუნდაც ის განსხვავებულობა რადგან საუბრობდი ყველა მარიონეტი განსხვავდება ერთმანეთისგან აი დავუშვათ არის ზებრა და ჟირაფი ხო აი ამ სპექტაკლში
აი მათ ალბათ ერთი სამართავი პუნქტი ალბათ კი არ მოუხდა. აი ვერა რა, იმიტომ რომ თუ გაქვს პრეტენზია რომ ის იყოს ის პერსონაჟი, მას სერიოზული მუშაობა ჭირდება, რომ ის გააცოცხლო თავის ხასიათში. ხო, ალბათ ამიტომ მარიონეტი. საუბრობდი იმაზეც, რომ ალბათ ადამიანსაც რაღაც ამბიციები აქვს და ალბათ რაღაცა ადრე ვფიქრობდი ესეთ რამეს, რომ ღმერთმა თუ ადამიანი შექმნა თავის ხატად, ხო, ალბათ ადამიანმაც მოინდომა მე რა, გააკეთა მარიონეტი რა ვიცი და ვიღაცას მართავს დაარბენინებს, არ ვიცი ალბათ რა. არ ვიცი ეს ნიჭის თუ ნიჭობის შედეგია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, ნუ მისი ამბიციის შედეგი რო ეს ფაქტი. თეატრიც პროცესია, ანუ თეატრი არ არის შედეგი, თეატრი ჩემი აზრით საერთოდ თუ ისე ვიტყვით ეს ამაში არის უკვე თეატრის ჩანასახები და შეგვიძლია თეატრის დავარქვათ, იმიტომ რომ თეატრი არ არის შენობა, თეატრი არის ხშირად თეატრები კარგავენ თავიანთ თავარ დანიშნულებებს. თეატრი თუ არ ვითარდება, ის კვდება როგორც ყველაფერი ამ ქვეყანაზე. ამიტომ თეატრი, რომელსაც არ აქვს კონკრეტულად განსაზღვრული თავისი გზა, თავისი იდეა, თავისი მიზანი, თავისი აუცილებლობა მისი არსებობის, მაშინ ის თეატრი არ არის, რჩება შენობად. მე ვთვლი, რომ უკვე რაღაცა ყველაფერი ნელ-ნელა შემზადდა იმისთვის, რომ უკვე იყოს რაღაც კონკრეტული შენობა, რომელშიც ესეც ჯერჯერობით არ არის აუცილებელი რაღაც თეატრებთან მქონდა საუბარი. ვაპირებ ხა აი ამ სპექტაკლის შემდეგ უკვე საკუთარის დაწყებას ვაპირებ და შეგიძლია შეხედო სხვა თეატრებში და ითამაშო. არ არის აუცილებელი რომ რაღაცა იურიდიულ რაღაცას მოაწესრიგებ და იქნები ანუ ის რომ რაღაცა შენობა აუცილებლად და მისამართისულაც არ არის აუცილებელი იმისთვის რომ თეატრი იყო ეს თავისთავად მოიტანს ამას. და თუ ადამიანები დაინტერესდებიან და ამაში გარკვეულ თანხებს ჩადებენ, ეს იქნება უფრო სწრაფად. თავისთავად ამით მეც ვარ დაკავებული, ხა ვცდილობ გავიდე ეს ადამიანებზე, ვისაც უკვე კონკრეტულად რაღაცებს შევთავაზებ რა. თუნდაც ჩვენთან, თუნდაც ინვესტორებთან რაღაცა კონტაქტებით მინდა რომ დავაინტერესო და ალბათ თუ ეს მოხდა, ეს იქნება სწრაფად. და თუ არა, იქნება ცოტა მოგვიანებით, მაგრამ აუცილებლად. მე ამის გარეშე არ შემიძლია რა. მე გადადგმული ნაბიჯის გარეშე არ შემიძლია. აი მარიონეტი და ეს თეატრი, რომელსაც ნიკოლოს სახელი ერქმევა. ანუ ნიკოლო ერქმევა. ზოგჯერ შეიძლება ცოტა გაბერილია, მაგრამ მე ვამბობ, რომ ეს ადამიანი დავარქვათ ესე მარიონეტს. ეს მარიონეტი, ეს ადამიანი თავის თავში ატარებს იმ ყველაფერს, რაც მერე იქნება ალბათ რა. ამიტომ სიმბოლურიც ალბათ, რომ სახელი ერქმევა ნიკოლო, იმიტომ რომ მისგან დაიწყო ყველაფერი და ალბათ სულ წარმოვიდგენ ხოლმე ეს ფოიეში როგორ დგას იქ სადღაც ვიტრინაში ამაყად და არის რა.